გამარჯობათ. მე ვარ ნათია შაი, ეს არის ჩემი არხი და მას შემდეგ რაც გამოიწერთ ამ არხს, ეს არხი გახდება თქვენიც. ახლა კი მინდა გესაუბროთ ამ წლის ენერგიაზე და ვიბრაციაზე 2025 წელზე. იმიტომ რომ დაგვრჩა პირველი ნახევარი გავიარეთ და დაგვრჩა მეორე ნახევარი. თუ პირველ ნახევარში კიდე ამ წლის ენერგიამ მოგვცა ასე ვთქვათ მტკივნეული მინიშნებები, რომ ენერგეტიკულად სწორ ვიბრაციაში ყოფილიყავით, ეხლა უკვე არის შეჯამების წერტილის დასმის პერიოდი. ეს ბოლო 6 თვე. მე ეს ვთქვი ჩემს წინა ჩანაწერებში და ვამბობდი განსაკუთრებით საქართველოსთან დაკავშირებით, რომ ივლისის თვედან ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები იქნებოდა და უკვე იგრძნობდით კარმის არა გამაფრთხილებელ პასუხს, არა შესანჯანჯღარებელ პასუხს, არამედ დასკვნას უკვე და საბოლოოდ გამოტანილ განაჩენს და წერტილის დასმას. საინტერესოა ის, რომ საერთოდ ნუმეროლოგიაში სულ 9 ციფრი გვაქვს და 9 ეს არის ბოლო წერტილი, რაზეც ვლაპარაკობ, ციკლის დასასრული, რომელიც ასრულებს ძალიან ბევრ რაღაცას. რა იქნება, რასაც დაასრულებს, ეს იქნება ყველაფერი, რაც არის ძირგამომპალი, ნეგატიური, აგრესიული, ბოროტი, არაღვთიური და ასე შემდეგ. და საინტერესოა ის, რომ ტაროს არკანებში ეს არის ჰერმიტის ენერგია. მე მინდა დააკვირდით ამ არკანსაც, ძალიან კარგად გადმოსცემს ამ ენერგიას ეს და ცოტა რა მოგიყვეთ ჰერმიტის შესახებ. ქრისტეს შობამდე 36,000 წლით ადრე იყო ესეთი ქურუმი, თოთი ატლანტებში და როდესაც ეს მისი კუნძული ჩაიძირა, იგი წავიდა ეგვიპტეში და დაარსა კოლონა. ცხოვრობდა 16,000 წელი ეგვიპტეში და სწორედ მას უკავშირდება ის, რომ შექმნა ასეთი დიდი უძლეველი, მაღალგანვითარებული ცივილიზაცია. 16,000 წელი არ მოგესმათ, დიახ, თოთი იყო უკვდავი და როდესაც დატოვა მან ეგვიპტური ცივილიზაცია, სხვადასხვა პერიოდებში დედამიწაზე სხვადასხვა სახელის და სხეულით ჩამოდიოდა. მან შექმნა პირამიდა ამენტა, ასწავლა, პირამიდების შექმნა და თავისი სიბრძნე შეიტანა და აყენა იქ მცველები და უბრძანა მათ ამ სიბრძნის და ცოდნის დაცვა და ზუსტად მას უკავშირდება ზურმუხტის ფილები, რომელიც ყველას გექნებათ გაგონილი. და მან ესეთი წყევლა მოაყოლა ამ ყველაფერს, რომ აუცილებლად ჩამოვიდოდა კიდევ დედამიწაზე და განსჯერდა მას, ვინც სათანადოდ არ დაიცავდა ამ სიბრძნეს, ცოდნას და საიდუმლოს. დააკვირდით ამას, სათანადოდ არ დაიცავდა სიბრძნეს, ცოდნას, ამ საიდუმლოს. სწორედ ამაზე ვსაუბრობ მე, რომ ეს წელიწადი ძალიან მკაცრად დასჯის მას, ვინც სამყაროს სიბრძნეს, ცოდნას და საიდუმლოს დაარღვევს, ანუ არაკარმულად იცხოვრებს. ეს შეეხება ყველაფერს, უბრალო ადამიანიდან დაწყებული, ძალიან დიდ ძლევამოსილ ფიგურებით დამთავრებული. გავიდა რაღაც პერიოდი და ის დედამიწას მოიწვლინა ჰერმიტის სახელით. სწორედ ეს ჰერმიტი არის უკვე გამოსახული ჩვენს უსაყვარლეს ტაროზე მე-9 არკანად. ცხადია, ბევრმა იცით, ბევრმა არ იცით, რომ კლასიკური ნუმეროლოგიიდან განსხვავებით ტაროში 22 ენერგია, ხოლო კლასიკურ ენერგეტიკაში გვაქვს 9 და 9 არის დასასრული შეჯამება, წერტილის დასმა. თვითონ ეს ჰერმიტი წარმოადგენს ადამიანს, რომელიც შორდება გარე სამყაროს, რომ იპოვოს შინაგანი სიბრძნე და მედიტირებს
უყვარს განმარტოება და მარტოყოფნა. მე მინდა ამ ყველა დეტალს დააკვირდეთ და პარალელი გაავლოთ იმასთან, რომ ეს ჩვენი წელი 2025 წელი ზუსტად მოითხოვს ჩვენგან რომ ჩავღრმავდეთ ჩვენს თავს, ეს არ მოითხოვს, ასე ვთქვათ, განმარტოება შეზღუდვას რაღაც ნეგატიური თვალსაზრისით და დამსჯელი თვალსაზრისით, ის მოითხოვს საკუთარ თავში ჩაღრმავებას, საკუთარ თავთან განმარტოებას და აი ამ სიბრძნის აღმოჩენას. ჩვენს თავში რა არის სიბრძნე, სიკეთე, კარმული, ასე ვთქვათ, მორალი ჩვენს თავში, ეს არის ღმერთი, აი ამის პოვნას. ნახეთ, ჰერმეც ხელში უჭირავს ლამპარი, ეს არის სიმბოლო შინაგანი სინათლისა, ჭეშმარიტებისა და რაღაცა ცოდნისა, რაც გამოაქვს გარეთ. და ზუსტად ეს არის ამ წლის ენერგეტიკა, რომ ჩვენში არსებული სიკეთე, ცნოდნა, სინათლე გამოვიტანოთ გარეთ. როგორ უნდა გამოვიტანოთ გარეთ? ხო, ჯერ ამას პოულობთ, ყველაფერ კარგს პოულობთ ჩვენ საკუთარ თავში და აი მხოლოდ ამის შემდეგ გამოვიტანოთ ნიშნავს იმას, რომ სხვებს მოვახმაროთ ეს სიკეთე. ანუ წარმოიდგინეთ, როგორი წელიწადია, როდესაც განსაკუთრებით ხაზი ესმევა იმას, რომ უნდა ვიყოთ ზე მორალურები, ზე უპირობოდ შეყვარებულები, ზე კეთილები, ზე ღვთიურები, ზე ბრძენები და ასე შემდეგ. და თუ ამას დაარღვევს ადამიანი, მაშინ როგორც მისი წელა სჯის მას, რითი სჯის? განმარტოებით, მოშორებით, საზოგადოებიდან მოწყვეტით. ეს შეიძლება ყველასთან სხვადასხვანაირად იყოს, ხო? როგორც იყოს გარდაცვალება, ასევე იყოს გარიყვა საზოგადოებიდან, ასევე შეიძლება იყოს პატიმრობა და ტუსაღობა და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი გაითვალისწინეთ, ჯერ კიდევ 6 თვე გვაქვს დარჩენილი, თუმცა უკვე წერტილების დასმა დაიწყო სამყარო. აუცილებლად უნდა მოусმინოთ თქვენ შინაგან ხმას, სინდის რო ვეძახით და ეს აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ. ახლა კი კონკრეტულად გადავიდეთ წლებთან დაკავშირებით. როგორი იქნება ეს წელი? სხვადასხვა სახით შევხედოთ ამ ყველაფერს. კიდევ ერთხელ ვიტყვი. ცხრიანი ეს არის დასრულება, განთავისუფლება ნეგატიური ძველი ადამიანებისგან, მოითხოვს სულიერებას, ალტრუიზმს, კარმოწმინდას და გარდასახვას. შეიმჩნევა წელს გლობალური მასშტაბით ეს სულიერი გამოღვიძება, ეს რაღაცა ადამიანების სწრაფვა სულიერებისაკენ, თვითგარკვევისაკენ, ვინ ვარ, რა მინდა, სად ვარ, რატო ვარ და ასე შემდეგ. დაიწყება ძველი სისტემების დაშლა. ყველაფერი ძველი, რაც უსარგებლოა, რაც ბოროტია, რაც მრისხანია, რაც ზღუდავს სხვას, რაც არაკარმულია, სადაც სიყვარული არ არის, ყველაფერი მოიშლება და დაინგრევა და ნახეთ ჩემი წინასწარმეტყველებები თუნდაც საქართველოზე, მე ვთქვი, რომ ივლისის თვიდან დაიწყებოდა ამის შესამჩნევი ნიშნები და კი ბატონო დაიწყო ნამდვილად. ყურადღება მიაქციეთ. ძველი კარმული კავშირების შემოbrunება იქნება, დაბრუნდებიან კარმული პარტნიორები წარსულიდან. იმიტომ რომ დასრულდეს ეს კარმა და არა იმიტომ რომ იგივე ციკლი განმეორდეს. ეს გაითვალისწინეთ. ძალიან კარგი დროა დაუმთავრებელი საქმეები დაასრულოთ. ადამიანები, ასე ვთქვათ,
დატოვოთ, სადაც არიან და თქვენ გააგრძელოთ თქვენი ცხოვრება, ის ადამიანები, ვინც გიშლიან ხელს, ვინც ნეგატიური ენერგია შემოაქვს თქვენთან, გაბრკოლებენ, ჩაუღრმავდეთ თქვენ სულიერ გზებს, თქვენს თავს, საკუთარ თავს, ძალიან კარგია მედიტაცია, ხელოვნების ნებისმიერი სფერო, იმიტომ რომ აქ ადამიანი ავლენს თავის საკუთარ თავს, ფსიქოლოგიით, ფილოსოფიით დაინტერესება, ასევე მოგზაურობა, განსაკუთრებით ასე ვთქვათ, სულიერ ადგილებში, იმიტომ რომ ეს ცნობიერება ზრდის და სხვანაირის მიმღებლობას გვაძლევს ადამიანებს და როგორც თქვი, ალტრუიზმი დახმარება სხვა ადამიანების იმ რესურსით, რაც გააქვთ და არა საკუთარით. ანუ ნახეთ, რაც მე მჭირდება და სასიცოცხლო არა. რაც ზედმეტია, რაც ბევრია იმ რესურსით დახმარება სხვებზე. არ ჩაებღაუჭოთ წარსულს. ყველა დაისჯება, ვინც ებღაუჭება წარსულს, ვინც ებღაუჭება ნებისმიერ მატერიას. ეს იქნება სკამი, თანამდებობა, ფული, მატერია, ფუფუნება. ყველა დაისჯება ამ წელიწადს. შეიძლება ადამიანს შემოაწვეს ამ წელიწადში ფოთვა და ეს უნდა მოაგვაროს ისევ და ისევ მედიტაციით, სულიერი პრაქტიკებით, სუნთქვის პრაქტიკებით, იოგით და ასე შემდეგ. თუ კი რაიმეს ახლის დაწყება გინდათ, თუნდაც ოჯახის შექმნის, გადადეთ ეს 2026 წლისთვის. კიდევ ერთხელ ამბობ, ძველი კავშირები დახურეთ, კარმულ პარტნიორებთან დაამსრულეთ კარმული ურთიერთობა და სულიერი კავშირები აღადგინეთ. გაითვალისწინეთ ეს. ძალიან მოხშირებული იქნება ტრამვული სიტუაციები, მოწამლები, იმიტომ რომ სხეულიც გიკარნახებთ, რას აკეთებთ არასწორად და ამას გაგახსენებთ თქვენი სხეული. მოდი რჩევებს მოგცემთ მაქსიმალურად, როგორ გამოიყენოთ ცხრიანის ენერგია. ჩამოწერეთ სია, რა გაქვთ დასასრულებელი და გეგმის მიხედვით შეუდექით ამ დასასრულებელი სიტუაციების, დავალებების შესრულებას და დასრულებას. გაანთავისუფლეთ თქვენი სივრცე გულში და გონებაში, არასაჭირო ადამიანებისადმი დამოკიდებულება, არაჯანსაღი და მიჯაჭვულობა ჩახსენით და ასევე ჩაატარეთ სახლში გენერალური დალაგება და ყველა უსარგებლო ძველი ნივთი გაიტანეთ სახლიდან. მადლიერება. რაც ეს ერთ-ერთი დიდი სიყვარულის გამომჟღავნება და გამოვლენა, მადლიერები იყავით ყველაფრის. თუ ვინმე მიდის, ან რამე მიდის თქვენი ცხოვრებიდან, დაიმშვიდობე ამ ყველაფერს დიდი სიყვარულით და მიაქციეთ ძალიან დიდი ყურადღება თქვენს სიზმრებს და თქვენს წინათ გრძნობას. ასევე მინდა გითხრათ, რომ თუ თქვენ გაინტერესებთ პირადად თქვენთვის, როგორია კონკრეტულად თქვენთვის, თქვენ ეს 2025 წელი შეგიძლიათ მომწეროთ თქვენი დაბადების თარიღები და მე გეტყვით, როგორი წელიწადია ეს თქვენთვის და რა უნდა გაითვალისწინოთ ამ ზოგადი მნიშვნელოვანი ინფორმაციის გარდა. თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ, თუ არა გაქვთ გამოწერილი, დალაიქეთ და გამოიწერეთ. მე კი გემშვიდობებით შემდეგ ვიდეომდე.